უკიდურესი ფრაგმენტაცია გულისხმობს იმ სიტუაციას, რომელშიც ტაქსონის გადაშენების რისკის ზრდას განაპირობებს ის ფაქტი, რომ მის ინდივიდთა უმეტესობა შედარებით იზოლირებულ პოპულაციებში იმყოფება. თუმცა ტაქსონისათვის ხელსაყრელი ჰაბიტატის არსებობა მცირე და იზოლირებული ვაკების სახით არ არის საკმარისი პირობა იმისათვის, რომ ეს ტაქსონი უკიდურესად ფრაგმენტირებულად მივიჩნიოთ. აუცილებელია ვიცოდეთ, თუ როგორია ტაქსონის ინდივიდთა განსახლების შესაძლებლობები. ტაქსონი არსებობს, ტაქსონის ზრდასრული სტადიები საკმაოდ მობილურია, ან ეს ტაქსონი რაოდენობით წარმოშობს მცირე ზომის მობილურ დიასპორებს, რომლებიც შეიძლება დიდ მანძილზე გავრცელდეს, მაშინ, რა თქმა უნდა, ჰაბიტატის ფრაგმენტაცია მისთვის დიდ საშიშროებას არ წარმოადგენს. თუმცა ჩვენ შეიძლება საქმე გქონდეს ისეთ ტაქსონთან, რომლის ზრდასრული ინდივიდები ნაკლებად მოძრავი, ასულად უძრავი არიან და ან ეს ტაქსონი წარმოშობს მცირე რაოდენობით დიასპორებს. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ტაქსონი უფრო მიდრეკილია იზოლირებისადმი, იზოლირებული პოპულაციების სახით არსებობისადმი და ჰაბიტატის ფრაგმენტაცია მისთვის სამხრივ მეტ საშიშროებას წარმოადგენს. აუცილებელია აღინიშნოს ერთი პირობა, რომელიც არ არის მითითებული ამ სლაიდზე, თუმცა ჩვენ რამდენიმე იმ ცნებათაგანს, რომელსაც დღეს განმარტავთ, შემდგომში უფრო დეტალურად განვიხილავთ და იქ კიდევ ერთხელ ვიტყვით ამის შესახებ. თუმცა მინდა ახლა გითხრათ, რომ ტაქსონი შეიძლება ჩავთვალოთ უკიდურესად ფრაგმენტირებულად მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მის ინდივიდთა 50% ან მეტი იმყოფება, როგორც ვთქვით, უმეტესობა ამას გულისხმობს 50% ან მეტი იმყოფება ურთიერთდაშორებულ მცირე პოპულაციებში და ამავე დროს ამ პოპულაციათა სიცოცხლის უნარიანობა დაბალია. დაბალია მათი გადარჩენის ალბათობა და შესაბამისად მაღალია გადაშენების რისკი უახლოეს მომავალში. ახლა განვიმარტოთ, თუ რას გულისხმობს გავრცელების ფარგლები და დაკავებული ჰაბიტატის ფართობი. გავრცელების ფარგლები ეს არის ის არე, რომელსაც მოიცავს უმოკლესი წარმოსახვითი საზღვარი ტაქსონის ყველა ცნობილ ადგილმდებარეობას შორის. ინფორმაცია ამ ტაქსონის ადგილმდებარეობათა შესახებ შეიძლება უშუალოდ აპირების შედეგად იყოს მიღებული, შეიძლება ამ ადგილმდებარეობათა შესახებ ვისჯეროთ გარკვეული ინფორმაციის საფუძველზე, ან ვიწინასწარმეტყველოთ, რომ სახეობა განსახლდება გარკვეულ ადგილებში უახლოეს მომავალში და ეს ჩვენი წინასწარმეტყველება, ჩვენი პროგნოზი გარკვეულ მათემატიკურ გაანგარიშებას უნდა ეფუძნებოდეს. ახლა რას გულისხმობს დაკავებული ჰაბიტატის ფართობი? დაკავებული ჰაბიტატის ფართობი არის ის არე გავრცელების ფარგლებში, რომელსაც უშუალოდ იკავებენ მოცემული ტაქსონის ინდივიდები. ამ არის ფართობის დადგენა შესაძლებელია ბადის მეშვეობით. ჩვენ ვიცით ბადის კვადრატის ფართობი, ვითვლით თუ რამდენი კვადრატია დაკავებული მოცემული ტაქსონის ადგილმდებარეობათა მიერ და ამის მიხედვით ვანგარიშობთ დაკავებული ჰაბიტატის ფართობს. დაკავებული ჰაბიტატის ფართობთან მიმართებაში ყურადღება უნდა გავამახვილოთ ასეთ შემთხვევაზე. წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს ორი სახეობა, ორივეს აქვს ერთნაირი დაკავებული ჰაბიტატის ფართობი, ანუ თუ რუკას, სადაც ამ სახეობათა გავრცელება წერტილებით არის მითითებული, დავადებთ ბადეს, ვნახავთ, რომ ბადის კვადრატების ერთი და იგივე რაოდენობაა შევსებული ამ წერტილებით, მაგრამ განსხვავებულია ამ სახეობათა გავრცელების ფარგლები, რადგან პირველ შემთხვევაში არსებული ადგილმდებარეობები ერთმანეთთან ახლოსაა, მეორე შემთხვევაში კი ადგილმდებარეობები გაფანტულია. და თუ ორივე შემთხვევაში დაკავებული ჰაბიტატის ფართობი ამ მაგალითში კონკრეტულად 40 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს, გავრცელების ფარგლები შესაძლოა ამისად პირველ შემთხვევაში, როდესაც უფრო მჭიდროდაა განლაგებული ადგილმდებარეობები 54 კვადრატული კილომეტრია, მეორე შემთხვევაში, როდესაც ადგილმდებარეობები გაფანტულია, იგი 105 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს. ამგვარი განლაგება სახეობის ადგილმდებარეობებისა მნიშვნელოვანია
იმის დასადგენად, თუ რამდენად მიდრეკილია ესა თუ ის სახეობა, ანუ თუ იმ საფრთხეს ერთიანი შემოტევის ზემოქმედებისადმი. აქ ჩვენ მოცემული გვაქვს საფრთხე, რომელმაც შეიძლება ზიანი მიაყენოს ჩვენს სახეობას. პირველ შემთხვევაში საფრთხე უფრო მეტ ადგილმდებარეობას დაფარავს, ვიდრე მეორე შემთხვევაში და შედეგიც საზიანო შედეგიც განსხვავებული გვექნება, როგორც ვხედავთ, როგორც გავრცელების ფარგლები, ისე დაკავებული ჰაბიტატის ფართობი და პოპულაციის რიცხოვნობა პირველ შემთხვევაში, როდესაც ადგილმდებარეობები ერთმანეთთან უფრო მჭიდროდ იყო განლაგებული, მეტად დაზარალდა, ვიდრე მეორე შემთხვევაში, როდესაც ადგილმდებარეობები გაფანტულია. დაკავებული ჰაბიტატის ფართობთან დაკავშირებით გვაქვს ერთი პრობლემა, კერძოდ ეს მასშტაბის პრობლემაა. ანუ როგორ უნდა განისაზღვროს იმ ბადის კვადრატის ფართობი, რომელსაც ჩვენ ამ მაჩვენებლის დასადგენად ვიყენებთ და როგორ შეიძლება რომ ერთი და იგივე ფართობი მისაღები იყოს ერთმანეთისაგან სრულიად განსხვავებული სახეობებისათვის. აი განახილოთ ასეთი მაგალითი, თქვათ კვადრატის ფართობის 16 ერთეულს შეადგენს. თქვათ არის 16 კვადრატული კილომეტრი ერთ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში კი ბადის კვადრატის ფართობის 1 ერთეულია, თქვათ 1 კვადრატული კილომეტრი. თუ ერთი და იგივე სახეობისათვის ამ ორი განსხვავებული ბადით დავითვლით დაკავებული ჰაბიტატის ფართობს, პირველ შემთხვევაში 48 კვადრატულ ერთეულს მივიღებთ, ხოლო მეორე შემთხვევაში 10 კვადრატულ ერთეულს. 48-სა და 10-ს შორის საკმაოდ დიდი განსხვავებაა. მრავალწლიანი გამოცდილების საფუძველზე და უკვე არსებობს წითელი ნუსხის კატეგორიებისა და კრიტერიუმების მეთოდით სახეობათა გადაშენების რისკის შეფასების მრავალწლიანი გამოცდილება დადგინდა, რომ ყველაზე უფრო ოპტიმალური ზომა ბადის კვადრატისათვის არის 4 მისი ფართობი 4 კვადრატული კილომეტრი, როდესაც კვადრატის გვერდის სიგრძე 2 კილომეტრს შეადგენს. ეს არის ერთგვარი უნივერსალური საზომი, თუმცა თუ მკვლევარი კარგად იცნობს როგორც მისთვის საინტერესო სახეობას, ისე ამ მეთოდს, ის შეუძლია შეცვალოს ბადის კვადრატის ფართობი და გამოიყენოს ის სიდიდე, რომელიც უფრო მეტად შეესაბამება მისთვის საინტერესო სახეობას. ახლა განმარტოთ ტერმინი ლოკალიტეტი. ლოკალიტეტი ეს არის გეოგრაფიულად ან ეკოლოგიურად გამოკვეთილი არე, რომელშიც საფრთხის ერთჯერადმა შემოტევამ შეიძლება სწრაფად დააზიანოს მოცემული ტაქსონის ყველა ინდივიდი. ეს ცოტა ბუნდოვანი განმარტებაა, რომელიც აუცილებლად საჭიროებს მაგალითების მოშველიებას იმისათვის, რომ მასში რაღაც გარკვეული სიცხადე შემოვიტანოთ. გვაქვს ასეთი მაგალითი, მდინარე და იზოლირებული ტბა, რომელიც ამ მდინარესთან არაა დაკავშირებული და სახეობა, რომელიც როგორც მდინარეში, ისე ტბაში ბინადრობს. სახეობის გავრცელება შავი წერტილებითაა აღნიშნული. გაჩნდა საფრთხე, კერძოდ მდინარეში შემოიჭრა ინვაზიური სახეობა, რომელიც უარყოფით ზემოქმედებას ახდენს ადგილობრივ სახეობაზე, ანუ ინვაზიური სახეობა ამ ადგილობრივი სახეობისათვის დამაზიანებელ საფრთხეს წარმოადგენს. ინვაზიური სახეობა მთელ მდინარეში განსახლდა, მაგრამ მან ვერ მოახერხა შეღწევა ტბაში, რადგან მდინარე, როგორც ვთქვით, ტბასთან არ არის დაკავშირებული. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი ლოკალიტეტი, ერთი არის მდინარე, ხოლო მეორე ტბა. ანუ მდინარე არის გეოგრაფიულად და ეკოლოგიურად გამოკვეთილი არე, რომელშიც საფრთხის ინვაზიური სახეობის ერთიანმა შემოტევამ აქ წარმოდგენილი ყველა ინდივიდი ჩვენთვის საინტერესო სახეობისა დააზიანა. ამიტომ გამოვყავით ორი ლოკალიტეტი, ერთი მდინარეს მოიცავს, ხოლო მეორე ტბას. თუმცა ლოკალიტეტთან დაკავშირებით არის კიდევ ერთი მოთხოვნა, რომელიც ამ ილუსტრაციაზე გათვალისწინებული არ არის და კერძოდ ეს მოთხოვნა იმაში მდგომარეობს, რომ ლოკალიტეტების ფართობი ერთმანეთთან მეტნაკლებად შესადარი უნდა იყოს. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ამ მოთხოვნასაც გავითვალისწინებთ, შეგვეძლო ორის ნაცვლად გამოგვეყო 3 ლოკალიტეტი. განახილოთ კიდევ ერთი მაგალითი იმავე ტბისა და იმავე მდინარის მოშველიებით.
განხილულ შემთხვევა, როდესაც საფრთხეს დაბინძურება წარმოადგენს და ბინძურდება ეს ძირითადი მდინარე, რომელსაც ჩვენ ამ სლაიდზე ვხედავთ. ამ შემთხვევაში დაბინძურება ვერ შეაღწევს მდინარის შესართავებში, რადგან დამაბინძურებელი აგენტი შესართავების უბრალოდ შენაკადების დინების საპირისპირო მიმართულებით ვერ გადაადგილდება, თუმცა ჩვენ სახეობა შენაკადებშიც გვაქვს. აქ იგი დაცულია დაბინძურების ზემოქმედებისაგან. ამის გათვალისწინებით ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ შემდეგი ლოკალიტეტები. თვითმდინარე, ტბა და მისი მდინარის ორი შენაკადი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 4 ლოკალიტეტი, თუმცა იმავე მოთხოვნის გათვალისწინებით, რომლის შესახებაც მე უკვე მოგახსენეთ, აქ შესაძლებელი იყო მეხუთე ლოკალიტეტის გამოყოფა, ანუ მდინარის გაყოფა ორ ნაწილად, რათა ლოკალიტეტების ფართობები ერთმანეთთან უფრო მეტად შესადარი ყოფილიყო. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი, როდესაც დაბინძურება მდინარეში მისი ერთ-ერთი შენაკადიდან ხდება. ამ შემთხვევაში დაბინძურებული ლოკალიტეტი იქნება ამ შესართავის მდინარის ნაწილი ამ შენაკადის ქვემოთ. შენაკადის შესართავიდან დაწყებული ძირითად მდინარეში გადასული. და აქ ჩვენ გვაჩვენებენ უკვე გამოყოფილ ლოკალიტეტებს, გვექნება 4 ან 5 ლოკალიტეტი. აქაც თუ ლოკალიტეტების ფართობებს გავითვალისწინებთ, შეიძლება უფრო მეტი ლოკალიტეტი გამოვყოთ. ახლა განმარტოთ ცნება რაოდენობითი ანალიზი. რაოდენობითი ანალიზი არის ანალიზის ნებისმიერი ფორმა, რომელიც მომავალი დროის გარკვეულ შუალედში მოცემული ტაქსონის გადაშენების რისკის შეფასების შესაძლებლობას გვაძლევს. აქ რაოდენობითი ანალიზის გამოყენებისას შეფასების დასაბუთებაში აუცილებლად უნდა მივუთითოთ თუ რა მეთოდი რაოდენობითი ანალიზის რა მეთოდი იყო გამოყენებული ამგვარი პროგნოზის დასაკეთებლად. ამით ჩვენ ამოვწურეთ იმ ცნებათა განმარტება, რომლებიც დაგვჭირდება მეთოდის გასაცნობად და შემდგომ საუბარში უკვე გადავალთ კრიტერიუმების განხილვაზე.